ძილის წინ ყველაზე საუკეთესო დრო არის რისთვის? აი ადამიანი ვაილოცა უკვე საღამოსლოცა და დაწვა რომ უნდა დაიძინოს. რა თქვა ილია ჭავჭავაძემ, წმინდა ილია მართალმა? ყოველდღეო რა კითხეო შენ თავს? კაცად მაშინ ხარ საქები, თუ ეს წესი წესად დარგევ. ანუ კაცი მაშინ ხარო, თუ ამას გააკეთებ. ყოველ დღესაო შენს თავს კითხე, აბა მე დღეს ვის რა ვარგევ. ჩვენ შეიძლება დავამატოთ, აბა მე დღეს ვის რა ვავნე. არა? ამიტომ ადამიანი რო დაწვება დასაძინებლად, უნდა იფიქროს, აბა მთელი დღის განმავლობაში როგორ გაიარა ჩემმა დღემ. დილით რო ავდექი, შევასრულე თუ არა ჩემი პატრიარქის ლოცვა-კურთხევა, რომ მშობლებს თავი დაალოცინეო. ვილოცე თუ არა, მოემზადე თუ არა სკოლაში წასასვლელად. იქ რომ მივედი ბავშვებთან, როგორი ურთიერთობა მქონდა, ვინმეს ხომ არ ვაწყენინე, ვინმეს რამე საწყენი ხომ არ უთხარი. და ასე შემდეგ, მთელი დღე რა მოხდა იფიქროს. და ამას რო გააკეთებს, ეცოდინება მეორე დღისთვის რა უნდა შეცვალოს და რა ისე გააკეთოს და გამტკიცდეს ამ საქმეში. მაგრამ რა ხდება ძილის წინ? ახალგაზრდების უმეტესობა სამწუხაროდ იქაც ეშმაკმა ის მისცა სატყუარა, რომ ოღონდაც შენ მაგაზე არ იფიქრო და მთელი მსოფლიოს ამბებს გააგებინებს, ის უჭირავს ზოგს პლანშეტი, ზოგს ტელეფონი, ზოგს კიდევ იგივე რა. ეს ძალიან დიდი სატყუარაა ჩვენთვის. აი, ჩვენ პატარაობაში ასე იყო ხოლმე. სოფელში ვიზრდებოდით ჩვენ და დედა, ესე იგი, იმისთვის რომ ჩვენ საჭმელი გვეჭამა, ბავშვი ხო ზოგადად ესეა, ხო ჭირვეულობს, აბა პირი გააღეს, ხანსად მიგვიყვანდა ხოლმე, ხანიქ საღორეს და აბა ღორები დაინახე, ხანიქ, რომ რაღაცეთი გაკვირებოდა და პირი გაეღობავს და აი სხვა რამეზე რომ გადაიტანდა ყურადღებას, მერე ჭამდა, გესმის? აი შეჭამდა და ეშმაკიც ესეა. ოღონდაც რაღაცა ყველაფერზე გადაგატანინებს ყურადღებას, რომ შენ თავზე არ დაფიქრდე და შენი თავისი საკვები მოგაწოდოს და გაჭამოს. აი ესეა. ან როგორ არის ხოლმე, მაგალითად, რომ აი ბავშვი, მაგალითად, ბავშვმა დანა დაინახა და ბავშვს ახლა დანა უნდა. დედა აიღებს და მისცემს? დედა აიღებს, ან რაღაცას იმას იზავს, ან სხვა რაღაცას მისცემს, ან ბავშვს, იმიტომ რომ ის დანა არ გაახსენეს. ან მაგალითად დედამ ბავშვი სხვას დაუტოვა. ეხლა ეს ბავშვი ტირის, დედა მინდა, ის ვინც ჩაიბარა ეს ბავშვი, აიღებს, ხან სათამაშოს მისცემს, ხან მურაბას აჭმევს, ხან კანფეტი, ხან რატო? იმიტომ რომ დედა არ გაახსენდეს, ხო მართალია? და აქაც ესე იგი, ჩვენ რო ღმერთი არ გაგვახსენდეს, ეშმაკი ათასგვარ რაღაცებს გვაწვდის. მაგალითად, აი მე მყავს ერთი მეგობარი, რომელიც ბოლო დროს ჩემთან ერთად ტაძარში მოდიოდა, წირვალოცას ესწრებოდა და მე ეხლა ეშმაკმა ხო იფიქრა, რომ ეს კაცი, რომელიც მანამდე მე მიჯერებდა, არც ლოცულობდა, არც მარხულობდა, არც ტაძარში დადიოდა, არადა ამ მეგობარს უნდა და რომ სახლში რაღაც აბანო გაეკეთებინა, მაგრამ ნუ შესაძლებლობა არ ქონდა და ვერ აკეთებდა. მერე დაიწყო თუ არა ტაძარში სიარული, რამდენიმე კვირა გავიდა და ეხა ეშმაკმა ხო იფიქრა, რომ აი მე ეს კაცი ხელიდან გვერთმევა, ღვთისკენ მიმავალ გზაზე მიდის. და მაშინვე გამოუჩნდა იმ აბანოს გასაკეთებელი ფული, გესმით? რომ ისევ ეკლესიაში არევლო. წავიდა მერე ამ მიზეზით, დაიწყო იმ აბანოს კეთება, აღარც ეკლესიაში დადიოდა, აღარც აღარაფერი. ვერც აბანო ვერ გააკეთა და აღარც ეკლესიაში აღარ დადის. გესმით? ამ ეშმაკიც ცდილობს, რომ შენ რაღაცნაირად გაგიტყუო საქედა, მოხიბლოს რაღაცეებით და გაგიყვანო. გაიგეთ რამე? ჩვენ გვიყურებენ ხოლმე ამ ვიდეოებს, რომ წერთ ხოლმე, უყურებენ ხოლმე უცხოეთიდან ემიგრანტები და დიდი სიყვარულით რაღაცა მოგვიკითხავენ ხოლმე და მეც მინდა რომ აქედან რაღაცა მოვიკითხო. და პირველ რიგში უსურო მათ, რომ რაღაც პატრიარქის ლოცვა-კურთხევა აღსრულებული იყოს მათზე, რომ ჩამოდითო საქართველოშიო და აქ
მერტი აქაც მოგცემ თო ყველაფერს რაც საჭირო იქნება და ძნელია რა თქმა უნდა ემიგრანტის ტვირთი ძალიან ძნელია ზოგი ამიზეზით ზოგი იმიზეზით მიდის ზოგი შეიძლება სწორია ზოგი არასწორი მაგრამ ახლა ამაზე არ მინდა თქვა უბრალოდ მე ყველას მინდა უსურო რომ ჩამოვიდნენ აქ თავის სამშობლოში და აქედან წასვლის სურვილი აღარ ქონოდეთ ესე იგი აქ ისე კარგად ყოფილიყვნენ სულიერათაც და ხორციელათაც ამით მინდა დავასრულო.